ოპოზიციის პრაიმერში მონაწილე პოლიტიკური პარტიების რიცხვი 3-დან 9-მდე გაიზარდა. ხალხის პარტიას, კონსერვატორებსა და მომავლის პარტიას, სახალხო ალიანსი, მონარქისტები, მოძრაობა შენთვის საქართველო, მშრომელთა უფლებების დაცვის პარტია, სოციალ-დემოკრატები და პარტია სამშობლო შეემატა. პრაიმერში მონაწილეობის მემორანდუმს ხელი დღეს მოეწერა. ზურაბ ნოღაიდელი ამბობს, რომ კონსულტაციები პოლიტიკურ ძალებთან ისევ გრძელდება და არ არის გამორიცხული 9 პარტიას კიდევ რამდენიმე პოლიტიკური გუნდი შეემატოს. Партиებთან ერთად შეიქმნება ეროვნული საბჭოს, საკონსულტაციო საბჭო, ეროვნულ საბჭოსთან ერთად და 6 დაფუძნებულ პარტიასთან ერთად ასევე სამუშაო შეხვედრები ჩატარდება ამ 12 პარტიის მასშტაბით. დღეს მერე ყველა ღონისძიება, რომელიც ჩატარდება ეროვნული საბჭოს სახელით, შემოერთებიან ამ 6 პარტიის როგორც ლიდერები, ასევე მათი წარმომადგენლები დედაქალაქში თუ რეგიონებში.